ქალბატონი ნინო უკვე ორი კვირა უკრაინაში ომი მიმდინარეობს. ვითარება საკმაოდ დაძაბულია და ამ ყველაფრის ფონზე საინტერესო და მნიშვნელოვანია მიმოვიხილოთ თუ რა ხდება საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე და ასევე საინტერესო იქნება მოვისმინოთ ერთგვარად გრძელვადიან პერსპექტივაში კონკრეტულად სანქციების გავლენა ოკუპირებულ ტერიტორიებზე. მოგესალმებით და დიდი მადლობა რომ სწორედ ამ თემაზე სალაპარაკოთ მომიწვიეთ. იმიტომ რომ სიტუაცია ჩვენს ოკუპირებულ ტერიტორიებზე რა თქმა უნდა არ არის ისეთი როგორიც დაუშვათ რაც თბილისშია და აღქმები ომის უკრაინაში რადიკალურად განსხვავდება იმისგან რაცაც როგორც ჩვენ აღვიქვამთ ამ დაპირისპირებებს. უსაფრთხოების გამოწვევები რომლებსაც ჩვენ ქართული მხარე ხედავთ და უსაფრთხოების გამოწვევები, რომლებსაც აფხაზური და ოსური საზოგადოება ხედავს, აგრეთვე რადიკალურად განსხვავდება ერთმანეთისაგან და მათთვის უსაფრთხოების გარანტი რუსეთი არის ჩვენთვის მთავარი გამოწვევა უსაფრთხოებისა და მსოფლიო დღევანდელი მსოფლიო წესრიგის. ამ სრულიად განსხვავებული აღქმებიდან გამომდინარე აფხაზეთშიც და ცხინვალშიც განსხვავებულად კი არა საკმაოდ დიდი სიფრთხილით, საკმაოდ დიდი შიშით უყურებენ იმას, თუ რა და როგორ ვითარდება უკრაინაში და რა ტენდენციები ისმის თბილისში, თბილისის ქუჩებიდანაც. გასათვალისწინებელია ისიც, რომ აფხაზეთში, ისევე როგორც ცხინვალში, კარს მომდგარი არჩევნები. 12 მარტს იქნება საპარლამენტო არჩევნები აფხაზეთში, ხოლო 10 აპრილს იქნება საპრეზიდენტო არჩევნები ცხინვალში. და როგორც ნებისმიერ ქვეყანაში, ნებისმიერ წარმონაქმნში, და ნებისმიერ არაღიარებულ ტერიტორიაზე არჩევნების მოახლოება კიდევ უფრო ძაბავს შინაგან ტემპერატურას უფრო მაღლა წევს და ოპოზიცია ხელისუფლების დაპირისპირება და ურთიერთსაქმის გარჩევა კიდევ უფრო ძაფრდება. იმის და მიუხედავად რომ აფხაზეთისთვის რუსეთი არის მათი უსაფრთხოების გარანტი მათი აღქმით, მთლიანად ასოცირება რუსეთთან და რუსეთის ნაწილად გადაქცევა აფხაზური საზოგადოებისთვის და ელიტისთვის სულაც არ არის მომხიბლავი. ამიტომ შეძლების დაგვარად, აი ეს სწორედ ამ დილემაში, რომ ის არის ჩვენი ერთადერთი პარტნიორი, მაგრამ ამავე დროს ჩვენ არ გვინდა მასთან გათქვეფა, მათი პოლიტიკა ასე თუ ისე ბალანსირებს ამაზე. რასაც ჩვენ ვერ ვიტყვით ცხინვალის მიმართულებით, სადაც პოლიტიკური კლასი პრინციპში ლამის ერთხმად აღიარებს იმას, რომ მათ საზოგადოებას უნდა რუსეთთან პირდაპირ მიერთება. მთლიანად საინფორმაციო სივრცე, როგორც აფხაზეთში, ისე ცხინვალში, მოცული არის რუსული საინფორმაციო სივრცით. და ყველა ის მესიჯი, რომელიც ოფიციალური რუსული არხებიდან მიმდინარეობს, და თქვენ მშვენივრად იცით, ჩემზე უკეთესათაც, რომ ოპოზიციური არხები რუსეთისა ტელევიზიებში აღარ მაუწყებლობენ, უკეთ ოფიციალური რუსული პოლიტიკა მთლიანად აფხაზურ საზოგადოებაში არის დომინანტური. დომინანტურია აგრეთვე მხარდაჭერა პუტინისა. აღიარება დონეცკის და ლუგანსკის თვითგამოცხადებული რესპუბლიკების სავარაუდოდ ერთგვაროვნად არ არის აღქმული აფხაზეთში მარტივი მიზეზის გამო. თვითონ აფხაზებს დონეცკთან და ლუგანსკთან საკუთარი ეგრეთ წოდებული დამოუკიდებლობის ერთ სივრცეში და ერთ სიბრტყეზე დაყენება ნამდვილად არ აწყობთ. იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული სატელიტი და მარიონეტული წარმონაქმნების დონესკის და ლუგანსკთან გაიგიევება მათ ნამდვილად არ სურდათ. მთავარი ჩემი აზრით არის ის, რომ კარგად გავიგოთ, რა ხიფათებს ხედავენ აფხაზები და ოსები თბილისისგან მომავალს. მე მესმის, რომ ეს ხიფათები მათი უსაფრთხოებისა მათ მიერვე არის კულტივირებული და რეალურად თბილისიდან არც საომარი, არც აგრესიული ქმედებების მოწოდებები არის მის ოფიციალურ დონეზე და როგორც ახლა ჩვენ საკუთარ Facebook-ში და ან ვირტუალურ სამყაროში ხედავთ, თუკი გამოჩნდა აგრესიული მოწოდება, იმას საკმაოდ სწრაფად და მრავალრიცხოვნად უწევს წინააღმდეგობას ქართული საზოგადოება, მაგრამ ეს აფხაზური საზოგადოებისთვის და ოსური საზოგადოებისთვის ისე ხელმისაწვდომი არაა. აგრესიულ გამონათქვამებს უფრო აქცევენ ყურადღებას. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ქართული საზოგადოებიდან, ასევე საქართველოს ხელისუფლებიდან კაფიო კონკრეტული ნათლად ჩამოყალიბებული გზავნილების გაშვება,
აფხაზებისა და ოსებისადმი, რომ ქართული მხარე არავითარ შემთხვევაში არ აპირებს სამშვიდობო გზიდან გადახვევას. დავით ზალკალიანის განცხადება რუსთავიორის ეთერში, როცა მან ხაზგასმით თქვა, რომ არანაირი საომარი მოქმედებების დაგეგმვა და ამაზე განხილვაც კი ქართულ სინამდვილეში არ ხდება, ნამდვილად ძალიან დადებითად იყო აფხაზურ საზოგადოებაში აღქმული და სანქციები, რომელიც თავისუფალმა სამყარომ დაუწესა რუსეთს, რუსეთის ეკონომიკა სერიოზულ დარტყმას მიაყენებს, რაღა თქმა უნდა, და უკვე დაწყებულია ეს დარტყმა. შესაბამისად, ეს ძალიან მწვავედ აისახება აფხაზეთსაც და ცხინვალზეც. ეკონომიკური, სოციალური და ენერგეტიკული კრიზისი ერთობლივად არ შექმნის გარკვეულ წილად კეთილგანწყობილ სიტუაციას უფროსიც მის მიმართ სოხუმში განსაკუთრებით. გარკვეულ წილად ალბათ ჩვენი საფიქრალიც არის, ჩვენ როგორ უნდა ვიმოქმედოთ, ისე რომ აფხაზეთში მცხოვრებ ადამიანებს, ისე როგორ ცხინვალის რეგიონში მცხოვრებ ადამიანებს, ნუ თუ არ შევუსუბუქოთ მდგომარეობას, ის მაინც გავაგებინოთ, რომ ჩვენც მათზე ვფიქრობთ, ისევე როგორც საკუთარ მოქალაქეებზე. ჩვენ ამავე დროს ძალიან მკაფიოდ და გვესმოდეს და ხედავდეთ და ფიქრობდეთ გალის რაიონის და ახალგორის რაიონის ცხოვრებლებზე, რომლებიც მოცემულ სიტუაციაში მძევლები არიან და ყველაზე უფრო მოწყვლადები არიან ყველანაირი კრიზისის მიმართ.